ხასიათია, ჩემო დაღლილო და გაუბედურებულო, მე შენ ფრესკოში მოგიყვანე. იმედია ხასიათს გამოგისწორებს გემრიელი საჭმელები. მე ისედაც ვიცი რომ ფრესკოში ვარ და შენი ხასიათის გამოსწორება არ მჭირდება რა. მოდი მე შეგირჩევ რა გინდა. აი შენ ვერასდროს ვერ შემირჩევ რა მინდა და მე ყოველთვის ზუსტად ვიცი რაც მინდა, ოკეი? კაი, მაშინ მე ჩემი თავისთვის ავარჩევ რაც მინდა. აი შენ ვერასოდეს ვერ შეარჩევ შენი თავისთვის რა გინდა, იმიტომ რომ დედაში მან ჩამაბარა შენი თავიდან. მე აგირჩევ რა გინდა, ოკეი? კაცი რამე გაწკდინე? ვაიმე, არა. უბრალოდ რაც დაიმსახურე ის მიიღე. დამღალე, ხო? და მოდი მე ავარჩევ რაც მინდა. მოდი შევჭამოთ კუჭმაჭი, ლობიო, ისპანახი, ცოტა ფლავი, ცოტა სოკო და რამე დესერტი. ნათუნა. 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 ნათუნა ხო არ გინახავ? ნათუნა ვინაო, ვაიმე ნათუნა. ნათუნა! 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 ვაიმე ნათუნა! ნათუნა! ნათუნა ხო არ გინახავ? არა, ვაიმე ნათუნა სად წავიდა? ნათუნა! ნათუნა! დათუნა! აქ რა გინდა? მე ბოსტომატებს ვალაგებდი დაახლოს. მარი ტომატის კოდი მიტარ ნახე?